ჩრდილო მშვიდობის. ღმერთო, რა კარგია. რა კარგია სამოგზაუროდ წასვლა. სიტყვით ვერ გიხსნით, მაგრამ აი ჩემთან კლდანში რო დადის ეს მანქანა ვიბარებთ, ჯარდს ვიბარებთ, ხო იცი? არ ვიცი ხმა გესმით თუ არა, მაგრამ დილიდან ეგ დადის აქაც. ეხლა ავდგეთ და გავიდეთ აივანზე. მერე გავაღვიძოთ გოგოები და გავაკეთოთ ყავა. ყველაფერი, მაგრამ ერთი არის ცუდი ის, რომ ქოშები არ გვაქვს სახლში. ხო და აი სასტუმროს ჯუსტებს ვიყიდდი, მაგრამ არსად არ შევხვედრია და დავდივართ ესე ფეხში შველები სახლში. ტაკ, ეხლა იმის დროა, რომ წყალი გაცხელებულია, წყალი გავაცხელე, წეღან რო გავიღვიძე, ჩავრთე და ეხლა შევალ, გადავივლებ და დავიწყებ მოწესრიგებას, ამასობაში გოგოებიც გაიღვიძებენ. დავლებთ ყავას, გუშინ ტკბილი ოლოვები ვიყიდეთ, ყველაფერს გაჩვენებთ და დღეს რო არ მოგატყუოთ, აი ეხლავე, აი ამ წამს. ამ წამს ვიღებ და ვდებ ჩანთაში. Всё. Всё, წყალი არ გავუღმა, თორე გუშინდელი ვლოგი, არ ვიცი ხმა როგორია, ანუ დარწმუნებული ვარ ცუდი იქნება, იმიტომ რომ თვითმფრინავში ზოგადად ყოველთვის ეგრეა, რომ ცუდი ხმა არის, ამიტომ აუცილებლად მიგვაქვს დღეს მიკროფონი გარეთ. გუშინ გემრიელობები ვიყიდეთ დილისთვის ყავისთვის. არა, სულ ყველაფერი კარგად არის, მე მეგონა რომ ამას თავი გადაცვრა, მაგრამ არა, თურმე ზევიდან აქვს ისე მოყრილი. ნახეთ როგორი ლამაზია. აბა რო აქ სვამთ ყავას თუ იქ სვამთ? ჰა? სად სვამთ, აქ სვამთ თუ იქ სვამთ? იქ ცხელა ძალიან. რა გვეშველება რო ცხელა? რავი, მათ ჩვეულებრივი წყალია. გამიდავდიე ეგრე გამწერებულზე. ძალიან ცხელა, რა გვეშველება გრძელმტოვიანებით რო ვართ. წათან წამოღებული, ანუ მაქსიმალურად შევეცადე, რომ თხელი ტას, ანუ არაფერი ისეთი განსაკუთრებული არ წამომეღო, აი პერანგები წამოვიღე და აი ესეთი გრძელმკლავიანები და ნეტა რამე მოკლე მკლავიანიც წამომეღო. ძალიან ცხელა გარეთ. არა საღამოობით გრილა, გუშინაც კარგად აგრილდა. მაგრამ პიჯაკ მოცემულზე ძალიან კომფორტული იყო. დაჟე რომ იმაში კაფეში რო ვიჯექით, რომ მივედი გავიხადე, ძალიან მსხელოდა. და მე ეს და ეს, ხო? ჩემი ლიმონი და ეს. Yes. ეგ რომელია ფერერო? კაია? ნუ, როგორია? მე ვერ ამბობ. ფერერო ისეთია, რა კაი უნდა იყოს. აბა ხა. ეს არის Red Velvet-ი, ეს ქვია თურმე. მე რა საყვარლობაა, ნახეთ. და რამდენი გადავიხადეთ გუშინ ამ იმაში? 4. 4 ევრო, ხო? სამი და რაღაცა. ძალიან კაია. სალფეტქები არ გვაქვს, რა ცოდოები ვართ. აი რა დაგვავიწყდა. მაგრამ მარკეტში არ შევსულვართ. მაგიტომაც არ გაგვახსენე. აუ რა კარგია. აუ ეს იმენა ფერეროა. просто დაბლა წამოვიღე სალფეტქი, მარ. რო ვიძახდი? აი იმ ჩანთაში დევს. მიდი ნახე. გვერდებში. მშრალიც მაქვს და გ მე ყველაფერი წამოვიღე. ჩემი წინ დახედული, ჩემი ხო გეუბნებოდი სალფეტქი ხო არ გჭირდება თქო. შენი ხო წამოიღე და მუსიკა რო არ გვაქვს ჩართული. იცი, იცი. სველიც გვაქვს თუ რამეა? მოდი ესე ვიზამ. ამ კუჭის წამალი ვერ დავიაზრე. მე დავივე. ბრიელია ხალხნო. თქვენ დღეს ეს გასინჯეთ. მშრალია ბისკვიტი თუ სველია? სველი. უგემრიელესია. როგორი სიჩუმეა, ნეტარება ადვილას. უგემრიელესი იყო. კაია. აბა, აბა გარეთაც დავლიათ დღეს. ჩვენ ახლა სად მივდივართ გამოდის? დავაწვეთ ფეხით. ესე არ იცით. სად? ეს არის რაღაცა ლიმით. აუ ეს ბეზი აქვს და ხა კვერცხის სუნი აქვს და ნერვები მეშლება. ბავშვი სამივე გავყოთ და სამივეს გავსინჯოთ. ფერებით დავხატავ შენს. მოდი ველი ხარ. ეს რომელი იყო მარ არ გახსოვს? არ მახსოვს. აი მე აბა გაჩერდი ხო? აი ეგ მაინტერესებს ძალიან. უარე ეს? ფუმფულა. როგორ გიყვარს შენ ტკბილეულობა? ძალიან. ეხა მე ამ ტკბილეულებს რომ მივაჩვევი, რა მეშველება. მადარტი. ნუ არ არის ესეთი არჩევანი, ჯორე წახვალ. ერთი და იგივეა. აუ დღეს დიდი ჩიზქეიქები გავსინჯოთ. კიდე მე უკვე ვიცი დღეს რა მინდა. всё, დიდება. როგორც შეგპირდით, ხმა კარგი უნდა იყოს, მეგობრებო. წავედით, ჩვენ გამოვედით, გარეთ იცით როგორი ამინდია? აი ესეთი გრძელმკლავიანი რო გაცვია და ესეთ რო ზედმეტი, აი მოკლე მკლავიანი უნდა გეცვას უეჭველი, ისეთ ბილა. აი ესე ლამაზად გამოპრანჭული. ჩემი ახალი სათვალეები, რომელიც ამას წინათ ვიყიდე და ძალიან მომწონს, ძალიან მინდოდა რაღაცა ესეთი გამჭვირვალე სათვალეები და ვფიქრობ, რომ ძალიან კარგია, ძალიან მიხდება და ძალიან მომწონს. მივდივართ, ცოტა უნდა ვიშოპინგოთ, როგორ მიხარია, სიტყვით ვერ გადმოგცემთ. ძალიან მიხარია. უნდა წავიდეთ ცოტა ვიშოპინგოთ. მერე ერთი კაფე გვაქვს, სადაც ძალიან მინდა თბილისიდან მოყოლებული წასვლა და იქ უნდა წავიდეთ. წავედით. ძალიან სასიამოვნო ამინდია. ძალიან ბედნიერი ვარ და ძალიან მიხარია ყველაფერი. მაცვია აი ესეთი კაბა რა და ძალიან ფრიალებს. აი ოდნავ დატრიალებას და კარგად რო ტრიალებს და. გზაზე გადმოდივარ და ქარმა ისე დაუბერა, რომ მთლიანად აი ესე მქონდა გეფიცებით და ცალკე მარისკა ცალკე ჩემი ძალიან სასაცილო იყო, მაგრამ აუ ვის რა არ უნახავს, ასე რომ დიდი ამბავი ჩემი საჯდომი თუ დაინახეს, არა უშავს. ეს არის ჩვენი ევროპა, არა უშავს იძახის ნანუტა. წავედით, ეხა ჩავიდეთ მეტროში. აი მე ეხა გული მიგრძნობს, რომ ქარი უნდა მოვარდეს და ისევ უნდა. გული მიგრძნობს, რომ ეხა კიდე ეგ ამბავი იქნება. მაგრამ რაც ლამაზია ჩანდეს. დავუყოთ. ნახე, ლიფტითაც შეგვიძლია მეტროში ჩასვლა. არ ყველა იქით მიდის, წამა ჩვენც იქით წავიდეთ. იაუს. იაუს. ატიკო. შენ მალე ბერძნულადაც ატიტინდები. ეს მერე სად მიდის? აეროპორტი რატო? აეროპორტიდან მოდის. მაგიტო ახატია თვითმფრინავები. აი აქ შეიძლება გადაღება, კაციშვილი არ არის. Всё. ნახევარზე მეტი გზა გამოვლილი გვაქვს. ეხლა მივდივართ ერთ-ერთ ჩემს საყვარელ კაფეში. მართალია არ ვყოფილვარ, მაგრამ ფოტოებით ნანახი რაც მაქვს ყველაზე მეტად, რაც ჩატიკომ მირჩია ყველაზე მეტად, ეგ მომეწონა და მივდივართ მაგ ადგილას, ეხლა თქვენც გაჩვენებთ და მერე თუ ძალიან ძალიან მოგვეწონება, რა თქმა უნდა, თქვენც გაგიზიარებთ ლოკაციას და გეტყვით სად მივდივართ. ლამაზი ვიდეოს გადაღება მინდოდა და ტელეფონი დამივარდა. ცალკე ეს თურმე ესე ყოფილა მარინეულმა მიკროფონი სად არის? ცალკე გული გამისქდა, მეთქი სად არის ჩემი მიკროფონი თურმე აი ესე გადატრიალებულა. კაი, არა უშავს, არ ვიწყენთ, მივდივართ, ვაგრძელებთ გზას. მივდივართ ჩვენს კაფეში, როგორც გითხარით. მოდი გუგუ, მოდი, როგორი ლამაზი ხარ გუგუ. მოტუნტულებენ. როგორ გვანან დედა-შვილი ერთმანეთს, არა? ძალიან გავხართ ერთმანეთს. ეს რა არის? ამ დილას გავიღვიძე, მოვწესვიგდი თუნდა სულდა და ისა შევიხედე და მეთქი შევიხედო ერთი ვნახო, მეთქი ძინავს თუ არა და შევიხედე ორივეს ღვიძავს. და ველაპარაკები რა და მე მგონია მარის ველაპარაკები, თურმე დედამისს ველაპარაკები, ანუ შემეშალეთ მართლა მაგრად გავხართ, შემეშალეთ და ვაიმე მეთქი მარი მეგონა თქო მეუბნები, ანუ მარი მეგონა დედამისი, წარმოგიდგენიათ? ყველგან სუნია სხვა რაღაცნაირი სუნია. ნელა. რაღაცნაირი სუნია, ჯერ ხო ნესტის სუნია ყველგან თითქმის და ნესტთან ერთად კიდევ დამატებული რაღაცის სუნია და მერე კიდევ დამატებული რაღაცა საჭმლის სუნია, ანუ ჩვენთანაც ხო არის, აი უფრო როგორ იცი, აი წარმოიდგინეთ სუნი აი ჩახოხბილს რო აკეთებენ, ხახვს რო თუშავენ, ყველა ოჯახიდან ეგეთი სუნი გამოდის და ცოტა აუ იქით რა არის, რა ლამაზი გემია. რატო კუნძულზე შეგვიძლია წავიდეთ? რაც არ გვიჭირს ფულია დაო, სად მივდივართ, სადა ვარ, მოიცადეთ ერთი წამი ჩავხედო კარტას. აი რაღაცნაირ ქუჩაზე ვართ. აი ზუსტად ის სუნი რო იგრძნობა, რასაც თქვენ გეუნებოდით. ნესტი და კანალიზაცია ერთად, აი რაღაცნაირი ძალიან ცუდი სუნია. თან ყველგან ძირითადად აი ეგ პრობლემა არის. ძალიან არ მომწონს. ერთადერთი ეგ არ მომწონს, დანარჩენი სხვათა შორის მომეწონა ყველაფერი. რაღაცნაირი არის. ცოტა საშიში ქუჩა და უბანი მგონია ეს. რაღაცნაირი. ფუფ. ვაიმე, აი აუტანელი ვაიმე, ეს არ ვიცი რა არის. არ ცოტა საშიში უბანი მგონია, წამოდი დრუზი გავიდეთ აქედან. რაღაცა ინსტრუმენტები იყიდება. აი მე მინდა ეხლა იქ მივიდე. და დავჯდე და დავლიო გემრიელი ყავა და მივირთვა გემრიელად. სხვათა შორის, ვინც არ ხართ ჩემთან ინსტაგრამზე, ნანუტაზე. აი აქ არა. აქ არ მოვნიშნავ, ნახეთ როგორი საჯდელებაა. უბრალოდ სიტყვით გეტყვით, რომ ნანუტა.k-ზე გადადით და აუცილებლად გამომიწერეთ. იქ ვდებ ძალიან ლამაზ ფოტოებს, რილსებს. რაღაცნაირი ესეთი პინტერესტული ფოტოები მაქვს. დავიღალე. რაღაცნაირი არის ეს უბანი. მუსიკოსებისთვის, იმიტომ რომ ყველგან აი ესენი იყიდება. ყველგან 1, 3, 4 მაღაზია შემოგვხვდა ესეთი. ლა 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 ლა. ნანუტას არსად არ ეშინია. არც აი ესეთ რაღაცნაირ საეჭვო უბანში და არც იქ ჩვენთან. აუ, ძალიან მაგარია. ჩვენ სადაც გვაქვს ბინა, ყველაზე ესეთი მაგარი ადგილია. ყველგან სულ კაფეები, რესტორნები, ტურისტები. მეორადების მაღაზია ვნახე. ნახე რა კაია. ლა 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 ლა. ჰაი. რატო იღიმოდა ესე? მეც ჰაი ვუთხარი, რა მექნა. აშკარად ჩემზე იცინოდა და ხალხმა რა დაგვემართა. დავაკოპირე მისამართი და ისე დავიწყე მებრძეძებნა და სულ სხვა ადგილას წაგვიყვანა და შენი სახლიდან ძალიან შორს არა და ძალიან ახლოს ყოფილა, ერთ გაჩერებაში ყოფილა ეს კაფე, სადაც უნდა მოსულიყავით და ჩვენ გვატარა, არ ვიცი, აი ხშირად მინახავს ხოლმე ვიდეოები, ბათუმი მაგალითად, ასეთი ბათუმი და ბათუმი მეორე მხრიდან რო გვაჩვენებენ, ხო იცით? აი ზუსტად აი ეგეთ სიტუაციაში აღმოვჩნდით. აი ესეთი საბერძნეთი, რომელიც ძალიან მომწონს, ათენი და იქ სადაც ვიყავით, ელიავაც აღარ ქვია მაგას, რაღაცნაირი იყო. აქაც უნდა წავიდეთ? ასე მიჩვენებს, ხო? მეჩვენე? აი ეს. ხო, აქეთ უნდა წავიდეთ. მოკლედ აქვე ვართ რა, ეხლა ძალიან კარგ ადგილას ვართ მოსულები, ულამაზეს ადგილას. წავედი. ძალიან არასწორად გადავდივართ ჩვენ. Oh, thank you, thank you. აგერ არის ზებრა. მაჩვერე მარკარტა. სადღაც აქ არის ვაიმე რა სილამაზეა, ყველგან ვგიჟდები ესეთ ადგილებზე. აქაც პატარა ეს მაინც არ გვშორდება დღეს მანქანის ნაწილები. აუ, როგორი საყვარლობაა. უნდა გავატრიალო კამერა. ყველაფერი ისეთი ლამაზია და ესეც ჩვენი ელისი. როგორი სილამაზეა. პრინციპში აქ ყველა ძალიან კარგია, ისე ლამაზად გამოიყურება ყველაფერი, მაგრამ მივდივართ აი აქ. შეგვიძლია აქ დავჯდეთ. Yes, შეგვიძლია აქ დავჯდეთ. ღმერთო, როგორი სილამაზეა. Hello. Hello. როგორი ლამაზია ყველაფერი. კაი. აუ, ისე მიხარია, რომ მაინც მოვედით და არ დავნევდით, თქვენ ვერ წარმოგიდგენიათ სად ვიყავით. ალბათ ერთი ნახევარი საათი გზაში ვიყავით უეჭველი, რომ აი ამ სილამაზისთან მისულიყავით და მერე ესეთი ადგილები რო დავინახე, კი დავეჭვდი, რომ მეთქი რა ხდება, რატომ მოგვიყვანა ასეთი ადგილი, მანდ არ იქნება თქო და ნამდვილად უბრალოდ შევცდით. ნახეთ რა ლამაზია ყველაფერი. Thank you. ჩემი pink latte, მარის და. დედიკოსაც ფინკ კაპუჩინო აქვთ. მაგრამ ეხლა всё, აღარ არის ფინკ. დესერტი არის ულამაზესი, ნახეთ. და საოცარი ადგილია, ეხლა უცბად გაჩვენებთ. ელიზი, რომელზეც გეუბნებოდით, ძალიან მომწონს. ანუ ორი შენობა აქვთ, ერთი არის აქეთ და მეორე აქეთ, ანუ ორივე ერთია. მოდით აქაც შევიდეთ შიგნით და ვნახოთ რა ხდება. აქაც ლამაზია. როგორი ლამაზია ყველაფერი, ამას უყურეთ. აქ ბიჭები სულ მღერიან. როგორ მღერიან? წიგნები, ო, რა კარგია. როგორი ლამაზია, ყველგან, ყველა კუთხე-კუნჯი არის ულამაზესი. ძალიან კარგია ყველაფერი და ეს ამინდი ხო საერთოდ ბონუსად, გოგოებო, ამინდი ბონუსად გვაქვს. მარი ფოტოებს იღებს. ნახეთ როგორი ლამაზი ყავს. აუ, საღამოს აქ ულამაზესად აესტებლები განათებული. რა ლამაზი გოგოა. ძალიან ლამაზი გოგოები ყავს. მათ ბერძნებს. ყველგან ფისოები არიან, ამას უყურეთ რა საყვარელია. Hello. რა ტიპია? გაიქცა, შეიშინდა ჩემი. წეღან იქით თეთრი იყო, აქ ნაცრისფერი. რა თქმა უნდა, სუვენირების მაღაზია. ნახეთ როგორი ლამაზი ეს რა არის ოღონდ? სამარილე და საპილპილე უეჭველი, ეს ხო არ მინდა ნეტა. ნახე როგორი ლამაზია. მე ზუსტად ვიცი, რომ არა, არ ვიცი ზუსტად. უბრალოდ ვერ წავიღებ ფიზიკურად, თორე ძალიანაც მინდა. იმდენი რამე მინდა ჩემთვის, აუ აქ პრინტავენ რაღაცეებს, გადაყავთ ეტყობა. უიმე, ჭადრაკი. კალამები, ჩემმა შვილმა კალამი მთხოვა. ერთი ცალი აი ესეთი ვიყიდე. დიდად მაგნიტები არ მიყვარს, მაგრამ მოდი დავიწყოთ. მოდი დავიწყოთ, რაღაცა ეს დროშაში რო არის მაგიტო მომეწონა და აი ესეთი ავიღე რა. ტილოებიც არის. მაგრამ 2 piece for 5. ტილოები შეიძლება უკეთესიც ვნახოთ მერე და ამიტომ სად ხართ გოგოებო? ეს რა ვყიდო ლუკას? თუ ხო, თუ იყენებს. ეს საფრთხელოთაც არ შეიძლება მეგონი. აუ ალექსანდრუშკას სამაჯური ხო არ ვუყიდო? ეს ხო არ ვუყიდო? რატო არა რა? ღმერთო, ჩემ რა უბედურებაა ისე. მოიცადე, ცისფერ. ფერად ფერადებია. ნახე, ეს გულებით არის. არ დამბლო, ნახე როგორ უხდება ჩემს კაბას. მარი. ჩემს კაბას. ყველაფერი კაია, ყველაფერი მომწონს, ყველაფერი მაკმაყოფილებს. ეხა იმ სუნებს თუ არ ჩავთვლით, მაგრამ არა უშავს. მარ, მოვედით იქ, ხო? თუნდაც მე მგონია. იქ. ტაძარში გვინდოდა შესვლა, აუ მარწყვი მინდა. აი ესეთი საყვარლობა ბაზარი აქვთ. Un palito. აუ. Hello. Hello. აუ, აქეთაც ნახეთ რამდენია. ესე მგონია რომ ბევრ რამეს ვიღებ, მაგრამ მე მგონი არაფერსაც არ ვიღებ. უბრალოდ იმდენგან შეორბივარ და გამოურბივარ, ყველაფერი ისე მინდა, რომ მგონია რომ ვიღებ, თუმცა არ ვიღებ, ასე რომ ავწყვეტ. სად ხართ? მოდი აქ შევიდეთ. ხო. რაღაცეები ვიყიდე, სახლში გაჩვენებთ რა ვიყიდე. დავდივართ, მაგრამ იქ სადაც უნდა მივიდეთ, ჯერ ვერ მივედით. საჭმელად მოვედით და იმდენად საყვარელი პატარ-პატარა რესტორნებია, არც ვიცით საით წავიდეთ. აი მარი, შენ რო გინდა ის, მე მგონი აი აქ იქნება. ნახე? ეს ადგილი მომეწონა ძალიან. და დავჯდეთ აქ. რაღაც სადმე, აი აქეთ. აჰა, უკვე დაიკავეს. არა, ჩემთან დღეს ჩემთან არ გამოუგზავნიათ ეს გუშინ იყო დამყვრელები და კარგი ცხოვრება დღეს რა. ღმერთო, ხასიათზე მოვედი ხალხნო საჭმელს ვჭამთ, აი აქ რაღაცა გემრიელობას. მაგარი უბებია აქ. კიდე შვენით გინდოდა დაჩემო რა დღეში. ცოტა შემცირდა. ეხა შარდენს მახსენებს, გარეთაც ვიხარ, რაღაცა ისეთი. თან როგორ ისეთი ბერძნულია ყველაფერი, ძალიან მომწონს. ძალიან მომწონს, მეტ ვიდრე აქაურობა. რომ მოვდიოდი სხვათა შორის ცოტა არ იყოს განვიცდიდი, რომ მინდა ეხლა მე ათენი, მომეწონება ეხლა მე ათენი, ხო არ ჯობდა რომ სადმე სხვაგან, thank you. ხო არ ჯობდა რომ სადმე სხვაგან გვეყიდა რა, ახლა ათენის ბილეთები ვიყიდე, თქო და საერთოდ ერთი წამი არ ვნანობ ეხლა, აი ძალიან კარგია რომ ესეთი გადაწყვეტილება მივიღეთ. თან ისე თბილა, უბრალოდ საღამოობით ცოტა რო აგრილდება, ესე შეიძლება შეგიძლია მოიცვა და ძალიან კომფორტულად ხარ, ანუ კალგოტკებიც არ ანუ არაფერი არ მაცვია. აი ეხლა ხას მოვიცი უკვე დაღამდა და ეხლა ხას მოვიცვი აი ეს და გადასარევად ვგრძნობ თავს და რაც შეეხება ჩემს აი ამ ზარას კაბას, დღეს ვერ გითხრით რამდენმა ადამიანმა მითხრა რა ლამაზი კაბა გაცვიაო და რა თქმა უნდა ძალიან სიამოვნებს ეს ყველაფერი. ხო, გუშია, მარიამი. გოგოებო, მოდი აი ცოტა ისე მომიჭახუნეთ, რომ კამერაშიც გამოჩნდე. მგზავრობას გაუმართლოს, რა კარგია. თქვენ გუშინაც ისწავლიეთ? კაია ნეტა რა ლუდია? კაია ეს მოჭა მე არ მიყვარს ლუდი, მაგრამ ეს რაღაც კაია. ძალიან კაია. აქ სად შეიძლება ხელები დავიბარო? შეხვეული იქნება და ისევ ჭამოთ. ვა. Sushi, sushi. Greek sushi. Enjoy, ladies. Thank you. Thank you. Oh. გემრიელად მივირთვათ გოგოებო. ეს იყო შენ გუშინ რო გინდოდა ხომ არ? კარგად კი გამოიყურება. რაზე არ გაიგოს? ვიდეო კარგად ჩანს ვიდეო. კარგად გამოიყურება. ანუ მე ეს მეწონა ძალიან. კაია ძალიან. რაო? მე შინია რომ დამეშალო. ყველა ამას უკეთებ? ზაზიკით გაგვიკეთა. აი ეს ნახე რა არის. ეს ლაზანია, მე მგონი, ხო? აუ ეს თუ გინდა ყოველდღე ჭამე, ისეთი გემრიელია. ეტყობა ეს პურები ამათ საფირმო. ე? შაკირა, შაკირა, შაკირა. თან ქათამია, ესე იგი, ძალიან ძალიან გემრიელია. ხელი არ მინდა კიდეც მოვკიდო. მოვკიდე და ეგ არის. ცუდად გვიყურებენ ეს კაცები. რომლები? მე ხარ გაიარე. იმან რაღაც უთხრა რომ გამოერა. არაფერი არ გვენაყრება. მე ლაპარაკებდნენ ვიღაცები, აი ბოლოს ხო ქართულში შედიან. აზრით არა. მომეწონა რაღაცა. მე დაჯექი ის დავინახე. და არ შევცვლით, მე მგონი გემრიელია ძალიან. სეფორაში მოვედი და საერთოდ დამავიწყდა, რომ მიჩვენებინა რას ვიღებ ჩემთვის, თუმცა სახლში რა თქმა უნდა გაჩვენებდით. ყველაფერი მინდა, მაგრამ რა. Sorry. ჩემი ტელეფონი უკვე თითქმის ჯდება და გვერდს ვთხოვ, რომ სახლამდე მიმიყვანოს. მაპი მჭირდება. დღეს რაღაცა ცოტა მასალა მაქვს გადაღებული, ცოტა რამე მაქვს გადაღებული. და რაღაცა მე რომ მინდოდა ისე ვერ ვიშოპინგე, ანუ მეგონა რომ დღეს შოპინგ ვლოგი გამოგვივიდოდა, მაგრამ არა. ვერა. ძალიან ცოტა რაღაცა ვიყიდე სეფორაში. ბევრი არაფერი ისეთი, მე რაც მინდოდა, ბლაში მაგალითად ის არ იყო. ბეშკაში შევდივარ? მე რა არის ეს? აა ანუ მარიამი როგორ გაშიფდება? Fine Tiger. აუ, ზარაში. всё. დღეისათვის შოპინგი დასრულებულია, იმიტომ რომ ყველაფერი იკეტება. მაგრამ არა უშავს, ჯერ კიდევ ორი დღე აქ ვართ, ორი სრული დღე ვართ აქ. და კიდევ მოვალთ და მოვალთ. ჩვენ სახლთან ახლოს არის, მადლობა ღმერთს. აუ, გოგოებო, ხო არ დაიღალეთ? არა. პულენბირში. ბიჭი უკრავს ალბათ. წამოდი იქნებ კიდევ ერთხელ გემრიელად გამიღიმოს, ისეთი საყვარელი იყო, ისე გემრიელად გამიღიმა და ისე რაღაცნაირი იყო. Μονάχος βρες στην άκρη της κλωστής κι αν είσαι τυχερός ξεκίνα πάλι. წავიდეთ ვნახოთ აბა თუ კიდევ ეგ არის. მე მგონი ის ბავშვები უკრავენ მარიგეშველა. ხო. ჩვენ დღეს ისევ აქაურობას მოვაკითხეთ. დღეს. აი ამ გემრიელობების ჯერია. როგორი გემრიელი ფაღლავებია, ძალიან მიყვარს. მინსკში მოქონდათ. ძალიან გემრიელი. აუ ეს ისა. როგორ ქვია აი ამ ცომს? დუბაის შოკოლადში რო არის.